მე ახლა ვიმყოფები რუსთაველზე და სწორედ მივხვდით დღეს ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ აშენდა პარლამენტის შენობა და რა ისტორია უძღოდა მას წინ. საზოგადოების რაღაც ნაწილი ამადგენს უწოდებს ცოდვიანს. და ამას თავის მიზეზიც აქვს. წლების წინ ამადგლას იყო დიდი მართმადიდებლური ტაძარი, რომელიც კომუნისტებმა დაანგრიეს და მის ნაცვლად აი ეს შენობა ააშენეს. მოდი დღეს ერთად გავარკვიოთ, თუ რა მოხდა სინამდვილეში, რატო დაანგრიეს ტაძარი და რა სიმბოლურ დატვირთვას ატარებდა ის. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში რუსთაველის გამზირი, რომელიც მაშინ გოლოვინის სახელით იყო ცნობილი, ქალაქის ცენტრის ულაც არისო. აქ არც ქვაფენილი იყო დაგებული და როდესაც დიდი წვიმა იყო, მაშინ ძალიან ტალახდებოდა ხოლმე. მართალია, მეფის ნაცვლის სასახლე აქ იყო და კიდევ რამოდენიმე შენობა, მაგრამ აქაურობა მაინც გარეუბანს წააგავდა. იმ ხანებში რუსეთის იმპერია ჩრდილო კავკასიის დამორჩილებას ცდილობდა. 1859 წელს რუსებმა კავკასიელთა წინააღმდეგობის მეთაური იმამი შამილი დაატყვევეს. დიდი ბრძოლების შემდეგ შამილი რუსებს დაღესტნის სოფელ ღუნიფში დანებდა. იმპერიისთვის ეს უდიდესი გამარჯვება იყო. კავკასია, რომელიც რუსეთს 60 წელი ეკუთვნოდა, წინამძღოლისა და სულიერი ლიდერის გარეშე დარჩა. ამ გამარჯვების აღსანიშნავად კავკასიის რუსმა მართველმა მეფის ნაცვლის სასახლის გვერდით მდებარე მოედანს იმ სოფლის სახელი დაარქვა, რომელშიც შამილი დაატყვევეს, ღუნიბის მოედანი. ასე დაარქვეს აი ამ ადგილს, სადაც პარლამენტის შენობა დგას ახლა. მაგრამ მხოლოდ სახელის დარქმევა საკმარისი არ იყო. ღუნიბის მოედანი რუსეთის სიძლიერის აღმნიშვნელ ადგილად უნდა გადაქცეულიყო. ამიტომ კავკასიის მეფის ნაცვალმა, დიდმა მთავარმა მიხეილ ნიკოლოზისძემ აქ რუსული სამხედრო ტაძრის მშენებლობა განიზრახა. ეს ტაძარი კავკასიის საბოლოო დამორჩილების სიმბოლო გახდებოდა. 1865 წელს იმპერატორმა ალექსანდრე მეორემ თბილისში ტაძრის აგების ნებართვა გასცა. გადაწყდა, რომ ტაძარი ნეობიზანტიური სტილის ნაგებობა იქნებოდა. მაგრამ ამ პროექტის განხორციელება 1877 წელს ოსმალეთთან დაწყებული ომის გამო შეყვარდა. 1888 წლისთვის მეფის ნაცვლის გვერდზე მდებარე მოედანი სულ ცარიელი იყო. აქ საერთოდ არაფერი არ ხდებოდა. ჩვეულებრივ მოქალაქეს ეჭვიც არ გაუჩნდებოდა, რომ აქ შეიძლება რამე დიდი აშენებულიყო. თუმცა 1888 წლის სექტემბერში საქართველოში ჩამოვიდა რუსეთის იმპერატორი ალექსანდრე მესამე და მასში შეიცვალა ყველაფერი. სწორედ იმპერატორის ჩამოსვლას დაამთხვეს ტაძრის საძირკველის მომზადება. პირველი ქვა საძირკველში თავად ალექსანდრე მესამემ ჩადო. 1897 წლის 21 მაისს ღუნიბის მოედანზე ალექსანდრე ნეველის სახელზე აშენებული ახალი რუსული სამხედრო ტაძარი გაიხსნა. ფორმით ეკლესია ტოლგვერდა ჯვარს წარმოადგენდა. სიმაღლეში 30 მეტრს აღწევდა, ფუძის ფართობი კი 600 კვადრატულ მეტრს აღემატებოდა. მას ერთდროულად 2000-მდე მლოცველის მიღება შეეძლო. ნაგებობის კედლებზე მიმაგრებულ მარმარილოს დაფებზე კავკასიის ომში მონაწილე ყველა სამხედრო ნაწილის დასახელება ამოტვიფრეს. განსაკუთრებით იყო აღნიშნული იმ მაღალჩინოსანთა და ოფიცერთა გვარები, რომლებმაც კავკასიელთა დამორჩილებაში დიდი წვლილი შეიტანეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ტაძარი ჩვენს დედაქალაქში ცენტრში იდგა, მას ქართული საერთოდ არაფერი არ ჰქონდა. ეს იყო დიდი სამხედრო რუსული ტაძარი, რომელსაც თავისი პომპეზურობით უნდა დაეჭრდილა მოპირდაპირე მხარეს მდგარი ქაშვეთის ძველი ეკლესია. წირვა და ყველა სხვა რიტუალი აქ მხოლოდ რუსულ ენაზე აღევლინებოდა. ტაძრის ეზოში ჩამწკრივებული იყო სხვადასხვა ომების დროს ალაფად წამოღებული ქვემეხები. აქ ეწყობოდა თბილისის გარნიზონის სამხედრო აღლუმები. ეზოში კრძალავდნენ გამოჩენილ და წარჩინებულ რუს სამხედროებს. რუსეთის იმპერია ალექსანდრე ნეველის სახელზე სამხედრო ტაძრებს სხვაგანაც აშენებდა. თბილისის გარდა ასეთი ეკლესიები იდგა ბათუმში, ბაქოში, სოფიაში, ვარშავაში და ისინი ყველგან რუსეთის იმპერიის სიმბოლოს წარმოადგენდნენ.
1917 წელს რუსეთში დიდი ცვლილებები დაიწყო. რევოლუციის შედეგად ტახტიდან გადადგა იმპერატორი ნიკოლოზ მეორე. რა თქმა უნდა, ცვლილებები შეეხო ჩვენს ქვეყანასაც. საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა. სამხედრო ტაძარი კი, რომელსაც ხალხი სობოროს ეძახდა, საქართველოს ეკლესიის გამგეობაში გადავიდა. სამხედრო აღლუმებს აქ ახლა უკვე ქართული არმია მართავდა. სობოროს ეზოში დაკრძალეს 1921 წლის თებერვალში წითელ არმიასთან ბრძოლაში დაღუპული ქართველი მებრძოლების ნაწილი. მათ შორის იყო მოწყალების დაც, მარო მაყაშვილი. ალექსანდრე ნეველის სახელობის ეს უზარმაზარი ტაძარი 40 წლის განმავლობაში აქ იდგა. ყველაფერი მაშინ შეიცვალა, როდესაც საქართველო გასაბჭოვდა. დაიხურა ტაძარი, შეწყდა ღვთისმსახურება, ჩამოიხსნა ჯვარი და მის ნაცვლად ხუთქიმნიანი ვარსკვლავი აღიმართა. და თვითონ ტაძარში კი მებრძოლ უღმერთთა ორგანიზაციამ დაიდო ბინა. 1930 წელს საბჭოთა საქართველოს ხელისუფლებამ ტაძრის დემონტაჟის და მის ნაცვლად მთავრობის სახლის აშენების გადაწყვეტილება მიიღო. ეკლესიისგან გამონთავისუფლებულ ადგილზე მთავრობის სახლის პირველი კორპუსის აგება კომუნისტებმა 1938 წელს დაასრულეს. შენობის არქიტექტურაში გამოყენებული იყო ეროვნული ხუროთმოძღვრებისათვის დამახასიათებელი საშენი მასალა. ოქროსფერი ტუფი და შესაბამისი არქიტექტურული ორნამენტები. გასული საუკუნის 30-იანი წლების მიწურულს პარლამენტის შენობას მხოლოდ აი ეს ერთი კორპუსი ჰქონდა, რომელიც რუსთაველს საერთოდ არ ესაზღვრებოდა. მეორე ნაწილის მშენებლობა კი 1946 წელს ომის შემდეგ დაიწყო და სხვათა შორის ამ მშენებლობაში გერმანელი ტყვეებიც იღებდნენ მონაწილეობას. აი ასეთი სახე პარლამენტის შენობამ უკვე 1953 წელს მიიღო. თქვენ აქ ხედავთ, რომ 16 კოლონა არის და ეს 16 კოლონა უბრალო არქიტექტურული გადაწყვეტა არ ყოფილა, ამას თავისი ძალიან დიდი და საინტერესო მიზეზი ჰქონდა. იმ დროს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში 16 მოკავშირე რესპუბლიკა ირიცხებოდა და კოლონებიც ამის სიმბოლური გამოსახულება იყო. მართალია, კარელო-ფინეთის რესპუბლიკა 1956 წელს გააუქმეს და მოკავშირე რესპუბლიკების რიცხვი 15-მდე შემცირდა, მაგრამ ამის გამო კოლონები აღარ შეუცვლიათ. მეოცე საუკუნის 90-იანი წლების დასაწყისში თბილისის ომის დროს ეს შენობა მნიშვნელოვნად დაზიანდა, მაგრამ ის სწრაფად აღადგინეს. 1995 წელს უკვე აღდგენილ პარლამენტის შენობაში მიიღეს ქვეყნის ახალი კონსტიტუცია. ამ შენობის ისტორია ამით არ სრულდება. 2011 წელს საქართველოს პარლამენტი ქუთაისში გადავიდა, სადაც საკანონმდებლო ორგანოსთვის ახალი შენობა ააშენეს. თუმცა ქუთაისი საპარლამენტო დედაქალაქად სულ რამოდენიმე წელი. 2018 წლის მიწურულს პარლამენტმა მისამართი კვლავ შეიცვალა და ის ისევ თბილისს დაუბრუნდა.